კვლავ შეგროვდა ბრბო, ისე რომ მათ ვერაც პურის ჭამა ვერ მოასწრეს. ხოლო მისი ახლობლები როცა ეს მოისმინეს, გამოსულნი იყვნენ მის შესაკავებლად, რადგან ამბობდნენ, რომ ჭკუიდან შეშლილიაო. ბეელზებულის ძალით აძევებს ეშმაკებს, ეშმაკთა მთავრის მეშვეობითო. როგორ შეიძლება სატანამ სატანა განდევნოს? თუ სამეფო შინაგანად დაიყო, ვერ გაძლიერდება ის სამეფო. და თუ სახლი შინაგანად დაიყო, ვეღარ გაძლიერდება ის სახლი. და თუ სატანა ადგა თავის თავზე და დაიყო, ვერ გაძლიერდება, არამედ დასასრული ექნება მას. ვერავის შევაძლიერის სახლში და ვერ წაიღებს მის ქონებას, თუ ჯერ არ შეაკავებს მას და მაშინ მის სახლსაც გაძარცვავს. ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ. ყველაფერს მიეტევება ადამიანთა ძეთ, ცოდვებიც და გმობის სიტყვებიც, რომლებიც ილაპარაკონ. ხოლო ვინც შეაგინებს სული წმინდას, საუკუნოდ არ მიეტევება, არამედ საუკუნო ცოდვას ჩაიდენს. რადგან თქვენს უწმინდური სული ჰყავსო. მაშინ მოვიდნენ დედა მისი და ძმები და გარედან დაელოდნენ და გაუგზავნეს და მოუხმეს. აჰა დედა, შენი და ძმები გარეთ გეძებენ. ვინ არის დედა ჩემი და ვინ არიან ძმები ჩემნი? აჰა დედა ჩემი და ძმები ჩემნი.